Tavi miate. Ეს არის ნოეს ძეთა, სემის, ქამისა და იაფეთის შთამომავლობა. ძენი შეეძინათ მათ წარღვნის შემდეგ. იაფეთის ძენი, გომერი და მაგოგი, მადაი და იავანი, თუბალი, მეშექი და თირასი. გომერის ძენი, აშქენაზი, რიფათი და თოგარმა. იავანის ძენი, ელიშა და თარშიში, ქითიმი და დოდანიმი. ამათგან გაშტოვდნენ ზღვისპირელი ხალხები თავიანთ ქვეყნებში, თითოეული თავისი ენის, თავისი ტომის მიხედვით საკუთარ ხალხში. ქამის ძენი, ქუში და მიცრაიმი, ფუტი და ქანაანი. ქუშის ძენი, სება, ხავილა, საფთა, რაყმა და საფთეკა. და რაყმას ძენი, შება და დედანი. ქუშმა შვა ნიმროდი. Man იყო ძალის გამოჩენა დედამიწაზე. ძლიერი მონადირე იყო იგი უფლის წინაშე. ამიტომაც თქმულა, ნიმროდი ვით ძლიერი მონადირეაო უფლის წინაშე. თავიდან მის სამეფოს შეადგენდა ბაბილონი, ერექი, აქადი და ქალნე, შინყარის ქვეყანაში. ამ ქვეყნიდან წამოვიდა აშურში და ააშენა ნინევე, რეხობოთ ქალაქი და ქალახი. და რესენი, რომელიც ნინევესა და ქალახს შორის იყო, დიდი ქალაქი. მიცრაიმი იყო მამა ლუდელთა, ყანამელთა, ლეჰაბელთა, ნაფთუხელთა, ფათრუსელთა, ქასლუხელთა, რომელთაგანაც გამოვიდნენ ფილისტიმელნი, და ქაფთორელთა. ქანაანს ეყოლა სიდონი, მისი პირმშო და ხეთი, იებუსელნი, ამორელნი, გილგაშელნი, ხიველნი, ყარკელნი, სინელნი, არვადელნი, ცემარელნი და ჰამათელნი, და ბერე გაიფანტნენ ქანაანის ტომებად. და იყო ქანაანელთა საზღვარი სიდონიდან გერარის მიმართულებით, ღაზამდე, სოდომის გომორას, ადმასა და ცებოიმის მიმართულებით, ლაშაყამდე. ესენი იყვნენ ქამის ძენი თავისი გვარებისა და ენების მიხედვით, თავთავის მიწებსა და ერებში. სემს, იაფეთის უფროს ძმასაც შეეძინა შვილები. სემი იყო ყებერის მთელი შთამომავლობის მამა. სემის ძენი, ყელამი, აშური, არფაქშადი, ლუდი და არამი. არამის ძენი, ყუცი, ხული, გერეთი და მაში. არფაქშად შეეძინა შელახი, შელახს ყებერი. ყებერმა შვა ორი ძე, ერთს ერქვა ფელეგი, რადგან მის დროს გაიყო დედამიწა, მის ძმას ერქვა იოქტანი. იოქტანს შეეძინა ალმოდადი, შალეფი, ხაცარმავეთი და იერახი, ჰადორამი, უზალი და დიკლა, ყობალი, აბიმაელი და შება, ოფირი, ხავილა და იობაბი. ესენი ყველა იოქტანის ძენი იყვნენ. მათი დასახლება მეშაყიდან სეფარის მიმართულებით აღმოსავლეთის მთამდე ვრცელდებოდა. ესენი არიან სემის ძენი თავიანთი გვარებისა და ერების მიხედვით, თავიანთ მიწებზე და ერებში. ეს არის ნოეს ძეთა შთამომავლობა, თავთავის ხალხებში, თავთავისი გვარების მიხედვით. წარღვნის შემდეგ მათგან განშტოვდნენ ერები მთელს დედამიწაზე.